გამარჯობა, მეგობრებო. აი მე ზაგი ვრუნდი და დღეს მე ნიკა აბაშიძესთან ერთად ვითამაშებ. დღეს მე ვითამაშებ. ბიჭო, ვინმე შემოდი? ნიკა აბაშიძესთან. ნიკა დაინახე ხალხს. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ნიკა აბაშიძესთან ერთად, მეგობრებო, ვითამაშეთ. ვითამაშ ბიჭო. აი! შემოდით ვინმე რა? წერავიეთ ბიჭო და აზრი. დაკლონეს იმენა ის ბარელები. რა ამბავი ბარელი იყო? ეს სუნკე ვინა? ბიჭო, თქვენ წითლები რატო ხართ? აუ ბიჭო, რა მიბარეთ გოვაზიანე? წითლები ხართ. შემოვალ. მე და ლუკა ვართ. მე და ლუკიტო ვართ. იო მენ. მე და ლუკა ვართ. Yes, მე და დათო. ო ბიჭო, რატო არ უნდა შემოდი შენთან? შენ მელოში თან ხო? ბიჭო, ეხლა მე ჩემ რაღაცას გავაკეთე. ო ლუკა. ვისვავე? მე და ლუკა ვართ. ბატონო, აი მეგობრებო და დღეს როგორც გითხარით, მე ვითამაშებ. მე განეძავობ, მე. ბიჭო, ცოტა წესი უ. აცებით უსხვით. ცოტა წესი ურათ ვიდეოს ვიხე. უი ბოდიში. ოპა! ჩემი ჰორაიდენ წავიდა. აუ ბიჭო, დამელოდი. ოი, და ჩემი სტრატეგია. აუ ნიკამ, ლუკამ რა ითამაშე, ძო მობას გაფიცებ და ეძა. დუ რეკორდერი გვაქვს ჩვენ. პროგრამა გვაქვს. თუ მინდა გადმოიწერე პრობლემა არა გვაქვს. Boom bitch. Programa shkuya egle. Boom. Boom. Omidi Luka. Au me tavdatsvaze saerto tavkhiko. Yo, ese megobre vado. Datso tsighes ekhla videos sadarbazoshi. Sadar ჩვენ ვართ ერთად. იო, მოიგეთ. ბიჭო, ჩაიწერ დუ რეკორდერი. უი, ახლა გამიგეთ. ხო, მეგობრებო, აი მე ჩვენს ვაგზელებთ. ეხლა მე და ტიტე ვართ. არა, სამწუხაროდ, ჯო შემოვიდა. თუც არა. მოდი, მოდი ტიტე, ტიტე მე ზე. მე და მაგარტობოდი. აა, ლუკა შემოსული. ხო. ბიჭო, მოდი ეხლა შემოვიდე. აი, ვინც ვარ დაინახა მეგობრებო? აი სარნიკა. აი მე ვარ. მე. ხედავთ? ცოტა უძელია, მაგრამ არა უკვე. როგორი წერება დუბები? ბიჭო, რა? ორა გამუშტერებული ხარ, მომეცი აქ ჩაგიძეო. ბიჭო, Play Market-ში შედი, დებილი ხარ. მე არ მაქვს Play Market-ში. ამას აქ მარტო App Store-ში. ო, ხო და App Store-ში შეგიძლია ჩაიწერო. ხო, ჩავწერე მე ვიდეო რეკორდი. არა, დიდი ასოთი უნდა დ. დ უ. დ დიდი ასოთი. არა. ხო, ყველა ან დუ უნდა დიდი ასოთი. აუ. და რც დიდი ასოთი. ორა. დუ რეკორდი. შემოვიტრიე. დასვოთ რა მე ჩაგეშვან. დავსვათ ხოლიზელი, ული ათს დავსვი. და იმედი ამაგი. აბაში, რა მე დავს. არა, ლოი, ლოი. ბიჭო, აჰო, ლუკა. არც ერთი. აბა, შევალ რა და მერე. მოდი კუკუში, მე და შენ უნდა ვიყოთ კუკუში. შემო, შემო, ნიკა. Yes, მე და შენ ვართ. შემო. ლოი. ა მე და შენ ვართ. ესე იგი, ახლა მე ვთამაშობ თუ მე და ნოე და მე ნოე. შენ არ გადაიხედ. ხო, ისე ნიკა, ნიკა აბაშაური და მე რა ვთქვი. ეს არის პეკა, პეკა მჭირდება, პეკა და უშო, პეკა. აა! ლუკა ვინა? მე რო
ჭორა წაიღე ტვინი. უი. ე ჩემი ისა. უი ბიჭო, პეკა მეოთხე ლეველზე არის? არა. ამ ბატონს. მე დავედი ჩემი პატარა ბიჭო. აჰა, შენი პატარა ბიჭი ჩაგიკდეს. პეკა ჩამი. ბიჭო, აქეთ დაუსვი ეს სკელეტონ არმია. მე არ მყავს ახლა სკელეტონ არმია. ბიჭო, აბა რაღაცას დაუსვავ. მინიონ ჰორდი დაუსვი. აი ახლა. იმა იქ უნდა დაუსვა მინიონ ჰორდი. ა. იო, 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 იო. იო, ეს ჩვენი ხელია, მე და ნიკასია. ეს ჩვენი ხელია. იო, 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 იო. ეს ჩვენი ხელია, ეს ჩვენი ხელია, გამარჯობა. ეს ჩვენი ხელია, ეს ჩვენი ხელია. ნიკა, რა მე უნდა დასვა, თორე საქმე ცუდადაა. მე არა, ის კამი ნიშოგებს, ხარ ნიშოლებ ექსპერტს. ამას ახში და მე. ატამან არ მყავს რა მე. მე მყავს. მე პეკას უნდა მე კიდე მაგებია. მიდი პეკა, მიდი გამოპეკებო. მე პეკა და მე პეკა გაუშვი. ჩვენ პეკა განადგურებს. ოი. კი კი კი, მაგრა განადგურებს. აი ეს. აუ ერთი უთარის პეკა. ეს მაგრები ვარ ჩვენ და აბაშა. ესე იგი მე და ესე იგი მე და აბაშიძე მოვიგეთ გენაცვალე ძმა თავი მო. ნოე, ნოე, აი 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 აი. აი ჩემ ტელეფონში ჩანს. ამოძულია. აბა რა, მე და აბაშიძე მოვიგეთ. აი ახლა დათო და ლუკაშე. ო, 10 ბრილიანტი მე? ე, მომე 10 ბრილიანტი. ბიჭო, რა დაბილი ხარ? რა უნდა გამოხვიდე? ე, მე რამდენი ლეველზე? მე 10. ა მე და მე და ნიკა ვართე. მე და შევარ ნიკო ისე? ო. ბიჭო, ბიჭო, თამაშია. ჰუ. აუ, მე. ოპა, რა სარკი დაუსვი? აუ მე ხო შორ ეს თავდასხმა რავია და არ გამოვა ეს თავდასხმა. აუ იმათ მარაგა მეჯიქს დაუსვა. მე შეხოთ ის დაუსვიე. აუ რა ტიპი ხარ. უი პრინცი დაუსვი. ე რა ხარია ის ჩააძღლა. ბიჭო შენ ასე მოდი. ზარ პრინცი კუნოს. ო ეს ისა ქნაითია. მიდი მიდი მიდი. ნაით ნაით ქნაით. დუბერე რა ხოსე ძიერდებია. ოგა ეგა ყველას მაგარიტო. აუე როგინდო? უე როგინდო? თავს გოსხმიან სამი კაცი. მე რე ბიჭო დებილი ხარ. ნახე მე რე ბიჭო. მე ეხლა აუ შო ერთი ავიღეთ. ეთი თორე. არა, არა, არა. მიჩი, მიჩი, ჩემ პეკა საერთოდ არაფერი არ აქვს დაკრებული, ახლა დააგეს. აუ, მიდი, სიჩქარე მაქვს, ნიგუშ. მიდი, მიდი. სიჩქარე, სიჩქარე. მიდი. ისო რა, ეს ჩვენი ხელია რა. მიდი. აუ, ბიჭო, ყვილა დავსვი სიჩქარე. აი, მე და კუკუშა. ისე მე და ნოე მოიგეთ. აბა რა, ჩვენ მაგრები ვართ. ჩვენ სამი თუ. ეხლა თქვენთან ვათამაშოთ რა, ბიჭო. ე, ეხლა მე და დათო ვართ. მე და შენ. მე და დათო. მე და შენ. მე და ნოე. ო, მე და. ო, ბიჭო, ლუკა გამივიდა. შემოეთრიე. ლუკა გავიდა ახლა, მე ჯერ მარტო ვარ დარჩენილი. ჩვენ და შემოსვლა შეიძლება შეგეძლოთ. მე არ შემიძლია. კარგი. მიმატო ვარ. ო, მიგატონო მე ერებ და გააგდე რა. სკა, ახლა მიგავაგდე პლანი და. აგა. აბა ბიჭო, მიგატოვო შუა თამაში. დებილია. ო, კი, მაგალი საქმე ექნებოდა. სადაა ლუკა მეროე? ა კლაინდან გავიდა. კლაინდან გავიდა ჩემი. გამაგდებე კლაინ. დათო ხორციძე უნდა გავაგდო. გატო. ეხლა ვისი გამ მე და შეყვარს კიდე ნიკა. ბიჭო, არა. რა არის რა? მე ხეშენ ვარ. გოგებული რა. კაი, ხო. ბუჩი, გოგებული.
ბიჭო, მიდი ის გააკ, რა ქვია, სკელეტონ არმია. აუ, აფასრა, ნიგას ამდეს ეხა. რატო? რატო გააკ? ნიგა არ გამიგებია. ნიგა ხაზბი ფიქს აუ, ოფიცრო ბაი ნიგა, აქ არ იყეს. და მე არ ვიცი მე რომ გააკდო. ნიგამ გააკდო. არ ვიცი აბა ნახო. ვერ გამოდიო. შენ თამაშობ და იმშები არ ვიცი. ხო, მეგობრებო. მეგობრებო, აი ამ ხელს დავასრულებ და კიდევ ერთს ვითამაშებ დათოთი და დღეისათვის ბოლო ხელი ეს იქნება. დღეისათვის ბოლო ხელი ეს იქნება. აი, აბაშას რაღაცის თქმა უნდა. აბა. ფატები, YouTube-ზე. YouTube-ზე. არა, ჩემი ვიდეოები შევედი. აი, აქ უნდა დააწვე. ვიდეოები, ბიჭო, ვიცერ. აა, ხა, ანუ უნდა გადაიღო. ხო, მეგობრებო. და შემოეხლა და თუ რა. ვიცე, შემოეხლა. აკა ბიჭო, მე იაპაკი დავიღე. რა? მომიდე. არა, ბიჭო. ვინ გამაგდო კლანიდან? მე არა გიფიცი, რა? ბიჭო, აქ შევედი. ახარა ორდკა კლანი. ამა ჩატში შედი ბიჭო, ჩატი. ბა? ვინ გაგდო კაინა ჩატში ხაში? გეღადავით. აუ ნიკა. კარგი ბიჭო. სამი ბძოლა გვინდა, მიდი, მიდი. კარგად ახარა. ნიკა? რა თუ გახვედი ნიკა? კლანიდან გახვედი? ხო. ეს რა არის ნახვა ვიდეო და მაგიტო. იმას ჯაკობცის კონში მინდა შევიდე და მაინტერესებს თავი. ვისი? ჯაკობცი. რა ხო წადით რა უცხო. არა, უბრალოდ, არა, მე უბრალოდ მაინტერესებს, თორე მე არ დაგდოვე. ბიჭო, შემოდა თუ. შემოსული ვარ, როკოლეტი იჯებნება და მოიჯებნა უკვე. ოჰ, წავედით თქო. ესე იგი, მეგობრებო, დღეისათვის ეს ხელი იქნება ბოლო. და თეთრ გალაგა, ბიჭო, ელექსი არ მოიშვი. არც მე. დათო. ელექსი არ მოსება, ესე ხო გაგიძი. აი, გალაგატო. ლაგავს. ეს არის კაცი სერდანიშ, უკან დამიბრუნა კაცი. აგი. აგი. ელექსი, სამართო და მე ერთი ელექსი. ჯო ექსი ელექსი სამართო. ბიჭო, Wi-Fi მინჭედავს და. ბიჭო. ჰა. და მეგობრებო, მოდი რა გამილაგა იმან რა ქვია. გამილაგა? მეგობრებო, დღეისათვის ულეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით დაასრულებთ. თქვენთან იყო ნოე ჟორდანია.